ამერიკის შეერთებული შტატების ჰელსინგის კომისია განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში საუბარია კოლ ცენტრებსა და ქართული ოცნების კამპანიის დაფინანსებაზე. რა შეფასებები კეთდება თბილისში, სოფო ბერიძე გაგვაცნობს ქრონიკის პირდაპირ ეთერში. ჰელსინკის კომისიის ბრალდება მძიმეა, თუმცა შტატების ევროპასთან თანამშრომლობისა და უსაფრთხოების კომისიის განცხადებას არ ერთვის შესაბამისი ბრალდების არც ერთი მტკიცებულება თუ მაგალითი. მიუხედავად ამისა, თბილისში ოპოზიციისთვის ეს განცხადება სამართლებრივად გამყარებული ბრალდებაა. BBC-ის მიერ უცხოელი პენსიონერების ძარცვაში მხილებული დავით კეზერაშვილის უახლოესი მეგობარი დღეს მედიასთან ამტკიცებდა, რომ ჰელსინკის კომისია არ გამოაქვეყნებდა განცხადებას, რომ არა მათხელთ არსებული უტყუ არის მტკიცებულებები. ეს არის ბოლო პერიოდის ყველაზე მკაფიო სიგნალი იმის ნიშნად, რომ ქვეყანას მართავს დანაშაულებრივი სინდიკატი. ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური განცხადება, არამედ ეს არის სამართლებრივად გამყარებული ბრალდება, რომელიც არ გაჟღერდებოდა, რომ არ არსებობდეს უტყუ არის მტკიცებულებები აღნიშნულ საქმიანობასთან დაკავშირებით. მომურავი მტკიცებულება არსებობს ქართული ოცნების კორუფციასთან დაკავშირებით. მათ შორის თავად ბიძინა იმანიშვილი მესამედ მოგრუნების დროს საუბრობდა, რომ კორუფციამ წალეკა ქართული ოცნების ხელისუფლება და იძულებულია დაბრუნდეს. მთელი არსი ჰელსინკის კომისიის, ისევე როგორც ყველა ასეთი სერიოზული ოფიციალური განცხადების არის ის, რომ ისინი არკეთებდა ჰაერს. მათ კარგად იციან უკვე რას წარმოადგენს ქართული ოცნება, როგორ იპარავს ეს მოხუცების ფულს და როგორ ხარჯავს მერე იმაში, რომ საქართველოს მოსახლეობას მოპაროს ისტორიული არჩევანი. ორმაგი სტანდარტი, არასამართლიანი მიდგომა და ფაქტების სრული დამახინჯება, ასეთ შეფასებებს ვისმენთ დღეს მართველი პარტიის წევრების მხრიდან ჰელსინკის კომისიის განცხადებასთან დაკავშირებით. მტკიცებულებების გარეშე ასეთი ბრალდების გამოქვეყნება მართველი პარტიისთვის იმის დასტურია, რომ ამ გზით მაგალითად ჰელსინკის კომისია ცდილობს, რომ ოპოზიციის სასარგებლოდ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩაერიოს. ქართული ოცნებისთვის ორმაგი სტანდარტის მტკიცებულებაა ისიც, რომ ჰელსინკის კომისიას არასოდეს დაუფიქსირებია საკუთარი პოზიცია იმ საერთაშორისო გამოძიებასთან დაკავშირებით, რომლის კვალიც სწორედ ქართული ჯარისა და უცხოელი პენსიონერების ძარცვაში მხილებულ დავით კეზერაშვილამდე მიდის. ეს არის წინა საარჩევნო პროცესში ძალიან უხეში ჩარევა. ის დასკვნად, ის განცხადება, რაც გააკეთეს მათ, რომლის არანაირი მტკიცებულება მათ არ წარმოუდგენიათ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება მიღებული, იმიტომ რომ განცხადება კეთდება პირდაპირ შეიძლება ითქვას ოპოზიციური პარტიების მხარდასაჭერად. ამას სჭირდება აუცილებლად მტკიცება და ჩვენ ველოდებით მათგან, რომ ეს კონკრეტული მტკიცებულებები იყოს წარდგენილი, თუმცა რაც ბუნებაში არ არსებობს, ეს ვერ იქნება წარდგენილი. მე არ მახსენდება ჰელსინკის კომისიის რაიმე სახის განცხადება იმ საერთაშორისო გამოძიებაზე, რომელმაც გერმანელ, ქართველ და კიდევ სხვა ქვეყნების საგამოძიებო უწყებებმა ერთობლივად ამხილეს ის დანაშაულებრივი ქსელი, რომელიც კრიმინალმა კეზერაშვილმა განახორციელა ევროპელი პენსიონერების წინააღმდეგ. ეს განცხადება სხვა არაფერი არ არის, თუ არა უტიფრობა. როგორ უნდა მოახერხო ის, რომ მისტერ ოფსურაწოდებული კეზერაშვილი, რომელიც ვიცით, რომ ნამდვილად არის ბრალდებული ევროპელი ხანდაზმული ადამიანების გაძარცვაში და ამ გაძარცვულ ფულს იყენებს იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში დესტაბილიზაცია მოახდინოს, იგი პირდაპირ აფინანსებს როგორც ნაციონალურ მოძრაობას, ასევე მის განშტოებებს და სხვა NGO-შნიკებს და მათზე არაფერი არ ელაპარაკო, მისი გაგუჭებული საქმეები კიდევ ჩვენ ქართულ ოცნებას დაგვაბრალო. ჰელსინკის ეს დასკვნა და განცხადება არის ჩემი შენგითხარიო, გული მოგიკალიო. ყველამ დაინახა საჯაროდ, რომ შავი ფული ტრიალებს სამწუხაროდ საქართველოში, რომელიც მოდის სწორედ უცხოური დონორებიდან, რომელებიც მათაც კი დაადასტურეს, რომ დიახ, ისინი აფინანსებენ პოლიტიკურ ძალებს. ნახეთ ბოლო დღეებში და კვირეებში, რომ პირდაპირ ამ შავ ფულს ხარჯავენ წინასაარჩევნოდ სააზდადიან NGO-ს წარმომადგენლები მათ შორის და ასე შემდგომ. ამიტომ ასეთი ტიპის დასკვნები და განცხადებები, როგორც თავად ოპოზიციაში ამბობენ ხოლმე, არის ოპოზიციისთვის სამაშველი რგოლი, რომ როგორმე პოლიტიკურ ჭაობში, სადაც არიან, ბოლომდე არ ჩაიხრჩონ და როგორმე ზედაპირზე იტივტივონ. ჰელსინკის კომისიამ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა განცხადება, სადაც საუბარია კოლ ცენტრების გზით ქართული ოცნების კამპანიის დაფინანსებაზე. კომისიას მიაჩნია, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა უნდა გაანადგუროს ის კოლ ცენტრები, რომლებიც მათი ვერსიით ქართული ოცნების კამპანიას აფინანსებენ.